შუა დღემშვიდობისა ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში თოქ-შოუ კახეთის საათია. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, რომელიც ჩვენი და მაყურებლის შეკითხვებს ერთად უპასუხებს. მაყურებელს შეუძლია დარეკოს სტუდიის ნომერზე 0322388105 და პირდაპირ ეთერში დასვას კითხვები, თუმცა ეს რამდენიმე წუთში მანამდე კახეთის სხვა ახალ ამბებს გაგაცნობთ. კახეთის ენერგოდისტრიბუცია გაკოტრების რეჟიმიდან ამოდის და მიმდინარე დავალიანებების გასტუმრებითა და ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოებითაა დაკავებული. კომპანიის ცნობით პროგრამა საშუალო ვადიან გეგმაზეა გაწერილი და საკუთარი შემოსავლებით ისინი ქსელის მოდერნიზების და რეაბილიტაციის პროექტს ახორციელებენ. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ჯერ კვლავ გაკოტრების რეჟიმშია, მათ უკვე მიაღწიეს იმ მაჩვენებლებს, რომ რეაბილიტაციის რეჟიმში გადაყვანის საკითხი დადგეს. კომპანიაში ვერ აკონკრეტებენ, როდისთვის მოესწრება მათი რეაბილიტაციის რეჟიმში გადაყვანა, თუმცა აღნიშნავენ, რომ შესაბამისი პირობების ყველა პარამეტრებს უკვე აკმაყოფილებენ, ვალებს აღარ აგროვებენ და მიმდინარე დავალიანებებს ემსახურებიან. კომპანია თავისი შემოსავლებით ქსელში ტექნიკურ სამუშაოებს და რეაბილიტაციის პროექტს უკვე ახორციელებს. მიმდინარე წლის სექტემბრის ჩათვლით კახეთის ენერგოდისტრიბუციას მიმწოდებლების მიმართ 4,5 მილიონი დავალიანება ჰქონდა, რაც ამ დროისთვის ფაქტობრივად აღარ არსებობს. წესით სემეკის ინფორმაციით კახეთის ენერგოდისტრიბუციისთვის ტარიფის საინვესტიციო გეგმის თანხების გათვალისწინებით 2015 წლის 1 იანვარს უნდა შეეცვალოს, რისთვისაც კომპანიას მარეგულირებელში განცხადება არაუგვიანეს 3 თვით ადრე უნდა შეეტანა, თუმცა ჯერჯერობით ტარიფების გადახედვასთან დაკავშირებით სემეკში განცხადება არ დარეგისტრირებულა, რასაც კომპანიაშიც და სემეკშიც ადასტურებენ. ახლა ინფლაციის შესახებ ლარის კურსი ეცემა, ინფლაციაზე კახელებით წუხან, რა ვითარებაა რეგიონში, ჩვენი რეპორტაჟი თელავიდან. ლარი და 75 თეთრის ნიშნულიდან დღემდე დოლარის გასაყიდი ფასი ლარსა და 86 თეთრს, ხოლო შეძენის ფასი ლარსა და 82 თეთრს შეადგენს. ინფლაციაზე საუბრობენ თელავის სასურსათო ბაზრის გამყიდველები და მოსახლეობაც. ისეთ პროდუქტებზე, როგორც არის ხორცი და ყველი, ფასი არ გაზრდილა, თუმცა გამყიდველთა თქმით, მყიდველთა სიმრავლე არც ლარის კურსის ვარდნამდე აღინიშნებოდა. მოსახლეობა კი აცხადებს, რომ მათ მწირი შემოსავალი ძვირადღირებული პროდუქტის შეძენის საშუალებას არ აძლევს. საზოგადოება შექმნილი ვითარების განსამუხტად სახელმწიფო სტრუქტურებისგან დროულ რეაგირებას ითხოვს. ხორცის ფასი არ გაძვირებულა, ხორცის ფასი არის იგივე, რაც იყო მანამდე, სანამ ინფლაცია დაეწყებოდა ლარისა. რაც შეეხება ლარის კურსის ვარდნას, ეს დამოკიდებულია მყიდველის შესაძლებლობაზე. ლარის სიჭარბე ყოველთვის იწვევს ინფლაციას, ხო? ჩვენ უბრალო მყიდველ ხალხს ლარი არასოდეს არ აქვს ჭარბად. ჭარბად აქვს ჩინოვნიკებს. სანამ არ იქნება დარეგულირებული ხელფასების რაოდენობა, რით უნდა განსაზღვრონ, სანამ ყოველთვის იქნება ეს კურსის ვარდნა. მოდიან აი ესე უყურებენ და იძახის. რა გინდა ძია ვეკითხები, ქალბატონო, რით გემსახურე, რა გინდა? არაფერი შვილო უყურებ, ნერწს აყლაპავს, ხორცი უნდა ვერ აყიდულობს. იმიტომ რომ გაუჭირდა ხალხსა სახელმწიფო პროდუქცია ძვირია და ვეღარ ქმნის ის დოლარს ვეღარ ქმნის და ვეღარ ყიდულობს ხალხსაც. უჭირს თუ აქვს რაღაც პენსია 130-ია თუ 150 ლარი. არ არის საკმარი თანხა, პენსიები გვაქვს ძალიან ცოტა. შვილო იმით წამალი ვიყიდო თუ პროდუქტი ვიყიდო. წუხელაც იყო კაცი გამოვიდა ტელევიზორში საწყალი ტიროდა რომ მეო 3 წელია ხორცი არ მიჭამეო. ცოტა ხო არის არა, იმათ რომ იმდენი აქვს გქონდეთ, მაგრამ ჩვენც ხო უნდა გქონდეს ხალხს. სოდონი ვართ ყველას უნდა შვილო. ხო, ამიტომ ძალიან შეძრწუნებულია ხალხი და ყველა ამობს ამას. აუცილებელია პენსიების გაზრდა, ფასების დაკლება. ყველა უკმაყოფილოა, მარტო მე კი არა, იმიტომ რომ ხალხს არ აქვს ამის საშუალება, რომ ესეთი ძვირი პროდუქტი იყიდოს და მე ვფიქრობ, რომ ნახევარი ხალხი მშიერია. ძალიან ცუდ დღეშია ხალხი, ძალიან ცუდ დღეში. კი, რა თქმა უნდა, გაძვირებულია. დოლარმა აიწია, ევრომა აიწია და იმასთან მიმართებაში შემოდის პროდუქტი, როგორც ვიცი და რა თქმა უნდა გაძვირდა პროდუქტი და 150 ლარი აქვს ხალხს ხელფასი მაღაზიებში ვინც ამუშავებენ და 150 ლარად ადამიანმა თავი როგორ უნდა ისჩინოს ამ ფასებთან.
ირაკლი ალასანიას ფრაქცია დედოფლის წყაროშიც დაეშალა, დეპუტატებმა საკითხს კენჭი სულ ახლახანს საგანგებო სხდომაზე უყარეს. ახლად შექმნილი ფრაქციაც უკვე ამავე სხდომაზე დარეგისტრირდა, თუმცა ფრაქციის ყოფილი წევრიდან ერთ-ერთს ახალ ფრაქციაში გაწევრიანების სურვილი არ აღმოაჩნდა. დეტალები ჩვენს რეპორტაჟში. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულომ გადაწყვიტა. ცნობად იქნას მიღებული დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქციის ქართული ოცნება რეგიონალების 2014 წლის 20 ნოემბერს შექმნა, რომლის თავმჯდომარეთაც იმავე დღეს ფრაქციის შემადგენლობიდან არჩეულ იქნა ნიკოლოზ ხუციშვილი. განკარგულება ძალაშია გამოცხადებული. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქციის ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების გაუქმების ცნობა მიღების შესახებ. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულოს რეგლამენტის 35 მუხლისა და ფრაქცია ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების წესლების მე-11 მუხლის შესაბამისად დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულომ გადაწყვიტა. ცნობად იქნას მიღებული დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქციის ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების გაუქმება 2014 წლის 20 ნოემბრიდან. განკარგულება ძალაშია გამოცხადებისთანავე. ალასანიას ფრაქცია დავტოვე მისი განცხადებიდან პირველ რიგში გამომდინარე საქართველოს კურსთან დაკავშირებით. მე თვითონ იქიდან გამომდინარე რომ პროკურატურას და სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას არ დაელოდა და რო იტყვიან ყოველგვარი თავშესაფარი მისცა საკუთარ თავს პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარეობით და ასე შემდეგ. და ამასთანავე გუშინ წინებში უკვე მკვეთრი განცხადებები ამერიკაში ჩასულა, ჩემი სწორი გადაწყვეტილება დაადასტურა. თქვენ პარტიის წევრიც იყავით? კი, პარტიის წევრი ვიყავი და პირველივე განცხადების შემდეგ მაშინვე დავტოვე პარტია. აბსოლუტურად არ ვეთანხმებოდი. ამჟამად როგორ აღიძელებ? ჯერ არაფერი, ჯერ ესეა. ფრაქცია სულ დატოვეთ, ანუ? კი, ფრაქცია სულ დავტოვე და ნახოთ შედეგი რა იქნება. ეთერშია თოქ-შოუ კახეთის საათი. დედოფლის წყაროში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი ლევან ბაღაშვილი საკრებულოს მოუწოდებს კომისიების სხდომების ჩატარების შესახებ საკრებულოს აპარატმა ოპოზიციასაც წინასწარ აცნობოს. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ საკრებულო 5 თვე ფუნქციონირებს, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები კომისიის სხდომებს ვერ ესწრებიან და საკრებულოს აპარატი მათ ინფორმირებას არ ახდენს. 28 ნოემბრის რიგარეშე სხდომაზე იგივე პრეტენზია გამოხატა ალასანიას ფრაქციიდან ახლახანს წამოსულმა უმრავლესობის დეპუტატმა ბესიკ ქავთარაძემ. მისი თქმით, დღის წესრიგი დროულად ვერ მიიღო, რის გამოც კენჭის ტყრაში მონაწილეობა არ ისურვა. ვნახოთ კომენტარები. შეიძლება ისე სასაცილოც კი გამოვიდეს, მაგრამ მართლა მადლობა მინდა გადავუხატო საბიუჯეტო კომისიას, რომ გაბედა და შეძლო და ერთი კომისია ჩაატარა და ბიუჯეტი გამიხილა 2015 წელს. ძალიან გქონდა რა რომ კომისიებზე დაგვიძახეთ. ჩვენ უფლება მოსილებას ვუგიზუმ. ძალიან არც ერთ კომისიაზე არ ვარ ნამყოფი და არ შეიძლება ეს. მე-5 თვე მიდის უკვე. დიდი მადლობა. ეს მე კენჭისყრაში მონაწილეობაზე ვაცხადებ უარს. იმიტომ არ ვიცი რა შეგვიძლია. ხოდა არ დააფიქსიროთ შეგვიძლია. თელავის გამგეობას და საკრებულოს 45 შტატი დაემატება ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში დაგეგმილი ცვლილების ფარგლებში, რომელიც თვითმმართველობის აპარატში შტატების დამატებას და საშტატო ერთეულის გაზრდის შესაძლებლობას აძლევს. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობა და საკრებულო 45 შტატის დამატებას გეგმავს. ამ პირებს ბიუჯეტის პროექტში ამ პირებზე გათვალისწინებული ხელფასებისთვის 8000 ლარია გათვალისწინებული. თელავის გამგებლის ალექსანდრე შათირიშვილის განმარტებით ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონი 500 სამომრჩეველზე ერთ საშტატო მოსამსახურის დამატებას ითვალისწინებს. ცვლილებაც სწორედ ამას უკავშირდება. გამგეობის იურიდიული სამსახურის უფროსი ლევან ბერძენიშვილი აცხადებს, რომ აღნიშნული საშტატო ერთეულების რაოდენობის ფარგლებში დაგეგმილია სოფლებში გამგებლის წარმომადგენლების დამხმარეების აყვანა. გუშინ დედოფლის წყაროს 7 საჯარო სკოლაში დირექტორის არჩევნები მიმდინარეობდა. 7-დან 6-ში უკვე არჩეულია ახალი დირექტორი. სამეურვეო საბჭომ მხოლოდ ერთ სკოლაში არ დაუჭირა წარდგენილ კანდიდატს მხარი.
სოფელ ხორნაბუჯის საჯარო სკოლაში არჩეულია ნელი აფციაური, დედოფლის ხაროს პირველ საჯარო სკოლაში არჩეულია ეთერ ოთარაშვილი, დედოფლის ხაროს მეორე საჯარო სკოლაში ლალი იაკობიშვილი ჩერქეზიშვილი, სოფელ არხილოსკალოს საჯარო სკოლაში მაია სიმონიძე, სოფელ გამარჯვების საჯარო სკოლაში ნინო სულიაშვილი არაბული, სოფელ არბოშიკის საჯარო სკოლაში კლავაც მოქმედი დირექტორი მანანა ჭირიტაშვილი აირჩიეს, ხოლო სოფელ სამრეკლოს საჯარო სკოლა ერთადერთია, სადაც სამეურვეო საბჭომ სამინისტროს მიერ წარდგენილ კანდიდატს ნანული ჭირიტაშვილს მხარი არ დაუჭირა. ჩვენ დღეს დილით ვესაუბრეთ სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარეს ნინო ოზაშვილს, გეგმავდით მის პირდაპირ სატელეფონო ჩართვას გადაცემაში, თუმცა ოზაშვილი აღნიშნავს, რომ არ აქვს სურვილი კომენტარი გადაცემაში გააკეთოს, თუმცა მან აღნიშნა, რომ თავად დაუჭირა დირექტორობის კანდიდატს მხარი, თუმცა მისთვის უცნობია, რატომ არ დაუჭირა მხარი საბჭომ წარდგენილ კანდიდატურას. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ სერტიფიცირებულ დირექტორობის მსურველს ნანული ჭირიტაშვილს, მისთვისაც გაუგებარია, რატომ არ დაუჭირა მხარი კომისიის საბჭოს არც ერთმა წევრმა მის კანდიდატურას. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ჩვენი გადაცემა ყურადღებას მიადევნებს და კვირას 17 საათს და 30 წუთზე ვეცდებით ვიდეო რეპორტაჟი შემოგთავაზოთ ამ თემასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, დედოფლის ხაროს რაიონის სოფელ სამრეკლოს საჯარო სკოლა ერთადერთია, სადაც გუშინ დირექტორის არჩევნები უშედეგოდ დასრულდა. ახლა კი ჩვენი გადაცემის მთავარ თემაზე გადავიდეთ და ჩვენი გადაცემის სტუმარია ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, რომელიც ჩვენს და მაყურებლის შეკითხვებს ერთად უპასუხებს, ასე რომ შეგიძლიათ დარეკოთ სტუდიის ტელეფონის ნომერზე პირდაპირ ეთერში 0-322-388-105. კითხვა დაუსვათ რაიონის გამგებას, ან თქვენი პრობლემა მიაწვდინოთ ახმეტის და მისი სოფლების მაცხოვრებლებს, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, ჩაერთოთ ჩვენს დიალოგში ნომერზე 0-322-388-105. მოგესალმებით ბექა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ვიდრე თემებზე გადავალთ, პირველ რიგში შენი მოკლე ბიოგრაფია რო გავაცნოთ მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მე დავამთავრე ახმეტის რაიონის სოფელ საკობიანოვის საშუალო სკოლა. შემდგომ უკვე უნივერსიტეტში 2003 წელს ჩავირიცხე უნივერსიტეტში, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და სწავლის მორჩენის შემდეგ მუშაობდი ახსოვების ეროვნულ ბიუროში 2012 წლამდე. შემდგომ უკვე მე მქონდა კერძო იურიდიული ფირმა თბილისში, დაახლოებით მუშაობდი სადღაც 6 თვე და შემდგომ უკვე 2012 წლის ნოემბრიდან ვასრულებდი ახმეტის გამგებლის მოვალეობას. შემდგომ თქვენ ცით 2014 წლიდან არჩეული ვარ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებლად. რა პერიოდში შეუერთდით კოალიცია ქართულ ოცნებას და რომ გითხრათ რატომ გამოიწვია ამ მოძრაობამ თქვენი სიმპათიები, ანუ რატომ აღმოჩნდით მათ გვერდით? დავიწყებ იქიდან, რომ ის ხელისუფლება, რომელიც წლების განმავლობაში ქვეყანაში იყო და რომელმაც ყველა დამეთანხმებით ალბათ სადამდე მიიყვანის ჩვენი ქვეყანა, არასდროს არ მომწონდა. უბრალოდ 2012 წლის უკვე ამ დასაწყისში უკვე შეიქმნა ისეთი სიტუაცია, უკვე საჯარო სამსახურებში თუ იქ მუშაობა ფაქტიურად თუ იმუშავებდი, უნდა ყოფილიყავი მათი აქტივისტი, სხვანაირად ვერ იმუშავებდი, გამორიცხული იყო, სხვანაირად ხდება მიდიოდა უკვე გზეწოლები, ავიცი პროკურატურაში დაბარებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე მე მივესწრე გადაწყვეტილება რომ წამოსულიყავი, თან ხედავდი მომავალ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ძალას, რომელიც მართლაც ორიენტირებული იყო ხალხზე და იცით რომ ლიდერი, რომელიც იყო პოლიტიკური კოალიციის ბიზნა ივანიშვილის, მანამდეც არავინ არ იცნობდა და ისეთი საქმეები ქონდა გაკეთებული, რომ ახლა ამაზე საუბარება ძალიან შორს წამიყვანს. აქედან გამომდინარე ეს პოლიტიკური კოალიცია ჩემში იწვევდა, რა თქმა უნდა, დადების და ვალდებულიც ვიყავი, რომ მათ გვერდით დავდგარიყავი. ეს ხო მიზეზი. დიახ. ვიდრე გამგებლად აგირჩევდნენ, თქვენ მანამდეც მუშაობდით გამგეობაში, გამგებლად, ასე რომ გაცილებით
მეტის თქმა შეგიძლიათ მაყურებლისთვის, ვიდრე ახლად არჩეული გამგებლები არიან. კარგით, პირველ რიგში მინდა გკითხოთ ამ ეტაპზე ყველაზე აქტუალური საკითხი არის საჯარო მოხელეთა ატესტაციის საკითხი. როდის იგეგმება თქვენს მუნიციპალიტეტში ახმეტაში კონკურსის გამოცხადება, ატესტაციის გავლა? ეს დეტალები თუ უკვე არის ცნობილი? კი ბატონო, მე ამავე დროს ვარ საკონკურსო ატესტაციო კომისიის თავმჯდომარე. ჩვენ მზად ვართ კონკურსს ჩასატარებლად, უბრალოდ ხელისგუშლიდა ერთი ფაქტორი, რომ იცით რომ ახალი ფორმულა მიიღო უკვე პარლამენტმა და გადაგზავნილა პრეზიდენტთან ხელმოსაწერად. ხელმოწერის შემდეგ ჩვენ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ უკვე კონკურსები ჩვენს მუნიციპალიტეტში. პირველ ეტაპზე ჩატარდება კონკურსები და არა ატესტაცია, გამომდინარე იქიდან რომ კონკურსების ვადა არის 1 იანვრამდე და ატესტაციის ვადა არის 2015 წლის ივნისამდე. აქედან გამომდინარე ჩვენ დროში ვართ შეზღუდულები, აქედან გამომდინარე პირველ რიგში უნდა ჩავატაროთ კონკურსები და შემდგომში კონკურსების დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ ატესტაციის ჩატარებას ჩვენს მუნიციპალიტეტში. ანუ სავარაუდოდ როდის გამოვაცხადებთ? სავარაუდოდ კონკურსებს ვფიქრობ, რომ მომავალი კვირის დასაწყისში უკვე გამოვაცხადებთ. ცნობილია რომ ატესტაციის ზედაზღვარი მუნიციპალიტეტი საზღვრავს. თქვენი მიდგომა როგორია ამ კუთხით? ჩემი მიდგომა იქნება ალბათ ვფიქრობ რომ 50%-ს პლუს 1 ესეთი მიდგომა იქნება ჩემთან ყოველ შემთხვევაში ჩემს მუნიციპალიტეტში. იქიდან გამომდინარე რომ ყველას ანუ შედარებით ლოიალურ გზას ირჩევთ. დიახ, რა თქმა უნდა, თან კიდე ვითვალისწინებთ იმასაც, რომ ეს რეგიონებში ტარდება და რეგიონებში შედარებით დაბალი ზღვარი უნდა იყოს, ასევე თუ შემდგომში მეორე ეტაპი იქნება გასაუბრება და რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოგასაუბრებს და უფრო მეტი არჩევანის საშუალებას გვექნება ჩვენ. კი ბატონო, აქვე მინდა გკითხოთ იმის შესახებ, თქვათ რომ ცნობილია რომ თქვენ პირველივე ტურში ვერ გაიმარჯვეთ და საჭირო გახდა მეორე ტური. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეს, რომ მეორე ტური დაგჭირდეთ? პირველ რიგში გამოიწვია იმა, რომ თქვენ იცით რომ შეიძლება სხვა მუნიციპალიტეტების არ განსხვავებით ჩვენთან თითქმის ოპოზიციური ძალიდან ორი თანაბარი ძალის კანდიდატი იყრიდა კენჭს. ამას თავი რომ დავანებოთ ის კანდიდატები, რომლებიც იყრდნენ კენჭს, ჩემი კონკურენტი იყო სამი ადამიანი. ერთი იყო თვითონ ქალაქიდან წარმოშობით, ქალაქში დაბადებული გაზრდილი, წეგან როგორც აღნიშნე მე არ ვარ. ქალაქში გაზრდილი, მე ვარ ერთ-ერთ პატარა სოფელში გაზრდილი და დაბადებული. ერთი იყო ერთ-ერთ ყველაზე დიდი სოფლიდან და მესამეც იყო ასევე ალნებიდან, რომელიც საკმაოდ მესამე სოფელია სიდიდის მიხედვით ჩვენს მუნიციპალიტეტში. ვფიქრობ, ზუსტად ამან განაპირობა მეორე ტური, იმიტომ რომ თვითონ ნაციონალის კანდიდატმა და ბურჯანაძის კანდიდატმა თითქმის თანაბარი ხმები აიღეს, ბურჯანაძის კანდიდატმა აჯობა ძალიან ცოტათი. აი ეს იყო პირველი მიზეზი იმის, რომ ჩვენ დაგვჭირდა მეორე ტური, იმიტომ რომ თვითონ რაც არ უნდა იყოს, მაინც თავის როცა ხარ იმ ქალაქში დაბადებული და გაზრდილი, იმ სოფელში დაბადებული და გაზრდილი, უფრო მაინც რაც არ უნდა ისე თავის ცუდი მირჩევნია სხვის კარგს, ესეთი მიდგომა ქონდა და ჩვენი გადაცემის სტუმარი ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, ასე რომ ახმეტელებს და მისი სოფლების მაცხოვრებლებს შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 0322 38805 თქვენს შეკითხვებს გამგებელი თავად უპასუხებს, ან შეგიძლიათ თქვენი პრობლემა მიაწოდოთ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენელს. მე როგორც ახლა მოვიძიე 59%-ით გახდით გამგებელი მეორე ტურში. ამას წინ უძღოდა რაღაც უკმაყოფილობა თვითონ ქართული ოცნების ახმეტის ორგანიზაციაშიც, ანუ იყო თქვენი მოწინააღმდეგეებიც ამავე გუნდში, თქვენივე გუნდში. რას უკავშირდებოდა ეს დაძაბულობა, თქვენ როგორ განმარტავთ ამ ვითარებას? ვფიქრობ, რომ მხოლოდ იყო ეს პიროვნული. ვიღაცას პიროვნულად არ მოწონდი
ის ნაწილი მე მას ვერ დავარქვენ რომ ქართული ოცნების გუნდში იყო განხეთქილება, იყო რამდენიმე ადამიანი, რომელთაც მიუღებელი ვიყავი და დღესაც მიუღებელი ვარ და მანამდეც მიუღებელი ვიყავი. ეს ადამიანები იყვნენ თვითონ ქართული ოცნების კოალიციის შემადგენლობაში, რომელიც შემდგომ უკვე გამოჩნდა ვინ რა იყო. და ასე ვთქვათ, ეს კარგი შემთხვევაც იყო იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ გამოჩნდა ის ადიდგა, შემდგომში უკვე ჩვენი მისვლის შემდეგ პარტიაში პირდაპირ ყველაფრის გარეშე ეს ხალხი გადაბარგდა ბურჯანაძის პარტიაში. გამოაჩინეს თავისი ნამდვილი სახეები, ვინებიც იყვნენ. მხოლოდ და მხოლოდ პიროვნული ასე ვთქვი, სხვა არაფერი. დღეს რა ვითარება ახმეტის ქართული ოცნების ახმეტის ორგანიზაციაში? რამდენად არის ერთსულოვნება თუ არის ისე პრობლემები? არა, დღეს არავითარი პრობლემები არ არის. სრული ერთსულოვნება არის ასევე როგორც ქართული ოცნების პარტიაში, ასევე საკრებულოში და გამგეობაში, რომელიც მე რაც მოვალეობას ვასრულებდი, არასდროს არ ყოფილა იგივე საკრებულო და გამგებელ შორის ესეთი ურთიერთობა, როგორც დღეს არის ჩამოყალიბებული. დიახ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ახმეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, რომელიც ჩვენს შეკითხვებს პასუხობს და ჩვენი ტელეფონის ნომერი კი გახლავთ 03223885. ნებისმიერ ახმეტის მაცხოვრებელს შეუძლია დარეკოს ჩვენი სტუდიის პირდაპირ ეთერში და საკუთარი შეკითხვები დასვას გამგებელთან ან მისი მოსაზრება გააცნოს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ მზად ვართ, ჩვენი ეთერი ღია, ზარები არ იფილტრება და ველით თქვენს აქტიურობას. წლის ბოლოა ბატონო ბექა და აქტუალურია ბიუჯეტის პროექტიც. პირველ რიგში მინდა გკითხოთ წლევანდელი ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებელი ახმეტაში როგორია? წლევანდელი ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებელი ასე ვთქვათ, დაახლოებით უკვე არის იცით რომ ჯერ წელი არ დასრულებულა. უკვე არის 85%-მდე. უბრალოდ 85%-მდე, კი ბატონო. ბიუჯეტს რაც შეეხება, ასევე ჩვენ წელს უკვე შედარებით გაზრდილი ბიუჯეტიც გვექნება წინა წლებთან შედარებით. ეს ტენდენცია შეინიშნება, რომ იზრდება ბიუჯეტი. ჩვენ წელს უკვე მხოლოდ სახელმწიფოსგან ტრანსფერის სახით მიზნობრივი და გათანაბრებით ტრანსფერი უკვე 5.223.000. ამ დეტალებს დავუბრუნდეთ, ზარი არის პირველი და მაყურებელს მოусმინოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გისმენთ თქვენ სტუმარს, ჩვენი მეგობრებია ახმეტელი, ჩვენ თელავერები ვართ. კაცო, რა ხდება? რა შტატები უნდა გავდადოთ გამგეობაში? ეს შეთავაზებებია, მაგრამ მუხტაბ სამლეს ამათებელად რო შეიძლება და ერთი ილია გააშუქეთ გერათვალე როგორ შეიძლება გასო ეს უხიერი ხალხი კი ხოთება სიმკიდით და ეგენი კიდე მანდა შეკავენ 50 ადგილიო ისაო მუხტაბ სამლები ორები და ტაბლიკები მაგრამ როლეს თავიდან იმას ღარიბაშეს უნდა დაურეკო პიტაბი დიერგეჭო მაგრამ როლეს თავიდან არა გადავშატი. დიდი მადლობა, გმადლობთ ზარისთვის. ეს პრეტენზია ქონდა თელავის შტატების ზრდასთან დაკავშირებით. ზარი თელავიდან იყო ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია 03223885 და ჩვენი გადაცემის სტუმარი ახმეტის გამგებელი ბექა ბაიდაური გახლავთ. ბიუჯეტზე საუბრობდით, ანუ უნდა ითქვას, რომ წელს შემოსულობების პრობლემა არ აქვს ახმეტის. არა აქვს, რა თქმა უნდა. შესრულების მაჩვენებელი. არა აქვს, კი ბატონო. და მომავალი წლის ბიუჯეტის უფრო დეტალებზე ვთქვათ, ვიდრე ბიუჯეტზე გადავალთ, თუ პროექტი წარადგინეთ უკვე თუ კი, საკრებულოსთვის ჩვენ პროექტი უკვე წარდგენილი გვაქვს და საკრებულო განხილვის პროცესია ბიუჯეტის პროექტი. რაც შეეხება საჯარო განხილვებს? საჯარო განხილვები არ ყოფილა ჯერ. იგეგმება. პიკ ამაზე ჩვენ ლაპარაკი გქონდა და არ ვიცი. ზუსტად ვერ გეტყვით ამაზე. ალბათ გვექნება საჯარო განხილვა ბიუჯეტის პროექტის. ნუ ეს აუცილებელი მოთხოვნაა, მე როგორც ვიცი, საჯარობის გათვალისწინებით. დაახლოებით როგორ ფიქრობთ საჯარო განხილვას, როგორ ფორმატში წარმოგიდგენია? ჩვენ გვაქვს მაგისტვის შესაბამისი, ასე ვთქვათ, დარბაზი, სადაც მოხდება თვითონ ბიუჯეტის პროექტის წარდგენა. ხალხში ამას ცნობას გავავრცელებთ. ეს წარმომედგენია, თვითონ დაინტერესებული ადამიანები მოვლენ და პირველ საჯარო განხილვა იქნება. ჩვენს
მუნიციპალიტეტში არსებულ რაც შეეხება ახმეტის მუნიციპალიტეტის მომავალი წლის ბიუჯეტს წლევანდელისგან თანხობრივად თუ განსხვავდება? თანხობრივად ზრდა არის ტრანსფერი, რაც წეგან გითხარით უკვე, მაგრამ მე წინასწარ ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ იცით თქვენ რომ ბიუჯეტში წლის ბიუჯეტში ითვლება უკვე ის პროექტები, რომლებიც მომავალში განხორციელდეს და შესაძლოა სავარაუდოდ რა თქმა უნდა დაიქნება, მაგრამ ჯერ ამას ზუსტად ვერ გეტყვით. უბრალოდ რაც ცვლილებებს გეტყვით, დაფინანსება წლევანდელი ბიუჯეტში უკვე როგორც რაც ჩვენ მოვედით იმის შემდგომ და წელსაც ასევე გაგრძელება სოციალური პაკეტი რა თქმა უნდა გაიზრდება შედარებით და ასევე გაიზრდება სკოლამდელი აღზრდის კიდევ დავუბრუნდეთ მაგ დეტალებს კიდევ ერთი ზარია გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ შესაძლოა ამ სავარაუდოდ რა თქმა უნდა ეთერს დაუწიეთ და ისე გვესაუბრეთ გისმენთ გაითიშა და მე მინდა გთხოვოთ, როდესაც რეკავთ, ეთერს აუცილებლად უნდა დაუწიოთ ხმა და ჩვენს ხმას უსმინოთ ტელეფონიდან, წინააღმდეგ შემთხვევაში ხარვეზით შემოხვალთ და კომუნიკაცია ვერ შედგება, ასე რომ ერთი მარტივი თხოვნა და რჩევა დარეკვამდე გთხოვთ გაითვალისწინოთ და ჩვენი ტელეფონის ნომერია 03223885 და ჩვენი გადაცემის სტუმარი ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბექა ბაიდაური. ბიუჯეტის განსხვავებებზე ვსაუბრობდით, რა მიდგომები შეიცვალა, უფრო რომ განვავრცოთ, რა სფეროებს მოემატება? უფრო ეს იქნება ჯანდაცვის სფერო და ასევე იქნება სკოლამდელი აღზრდა. ბაღები, იმიტომ რომ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, მოსulis შემდეგ ჩვენი პრიორიტეტი არის. ჯანდაცვის სფეროში ჩვენ მინდა უფრო დაწურლებით ჩაუღრმავდე. ჩვენ გვაქვს, სანამ ჩვენ მოვიდოდით, მანამდე იყო ეს რამე რომ ხდებოდა 100 ლარიანი დახმარებები, 100 ლარიანი დახმარება და ოპერაციების დაფინანსებაც იყო, მაგრამ ჩვენ მოსulis შემდეგ 1000 ლარამდე გავზარდეთ უკვე, არა უმეტეს 1000 ლარის არის ოპერაციების დაფინანსება. და 100 ლარიანი დახმარება რაც ყველაზე ცუდი იყო 100 ლარიანი დახმარება ჩვენ დავტოვეთ, მაგრამ 100 ლარიანი დახმარებას მანამდე იყო რომ ვერ გაიგებდი ვის აძლევდნენ, ვისაც უნდათ იმას აძლევდნენ. ალბათ ვინც თავისი აქტივისტი ყავდა იმას აძლევდნენ. კრიტერიუმები არ იყო განსაზღვრული. კრიტერიუმი განსაზღვრული არ იყო, ჩვენ ეს განსაზღვრეთ ქულებიდან გამომდინარე, ვისაც აქვს გარკვეული ქულა, რომელიც შეადგენს 57000 ზევით და 80000 ქვევით, იმიტომ რომ 57000 დაბლა თქვენ იცით რომ სოციალურ შემწეობას ეს ხალხი იღებს, ისედაც ამ კატეგორიას ჩვენ თითქმის სრულად ვაკმაყოფილებთ 100 ლარიანი დახმარებით. ასევე ჩვენთან ფუნქციონირებს სოციალური სახლი, რომელიც ზრუნავს უპატრონოების ჭამაზე, ჩვენ ამ საჭმელს უფასო კვებაზე, ჩვენ მათ რამდენი ადამიანი სარგებლობს? მათ ჩვენ ამ სარგებლობდა 2012-ში ჩემი მოსulis შემოსარგებლო დაახლოებით 150-მდე, რომ მოვედით 200 და წელს უკვე ჩვენ 250 ბენეფიციარი ყავს. ყოველდღიური კვება შედის. ყოველდღიური კვება შედის, კი ბატონო, ყოველდღურად ამ ადამიანებს ჩვენ კვება. ფინანსდება წლიურად. ეს და ამათი ბიუჯეტი ასევე ბენეფიციარების ზრდასთან ერთად იზრდება. ჩვენ შარშა მქონდა დაახლოებით 200.000 ამ სოციალურ სახლისთვის გამოყოფილი. დიახ, და რაც შეეხება, თქვათ, აი თუ არის თქვენ ზარია, როგორც მატყობინებენ, გისმენთ ეთერში ხართ? ბატონო ილია. გამარჯობა. თქვენ ობიექტივში სიმართლე უნდა ილაპარაკოთ და თქვენ სიმართლეს არ ლაპარაკობთ. იმის გამო რომ ვარბოშიკის სკოლის დირექტორის არჩევა ეს იყო დანაშაულებრივი გზით არის მოსული. ეს ქალბატონი. რას გულისხმობთ, რომ დააკონტროლოს? ვატელზადია 16 ატესტატია წყალი გაცემული. და ამ თქმელი და ამის ისა არავინ არ არის გენაცვალე. მტკიცებულება არსებობს? და მეორე საშუალო სკოლიდან გამოპირიშებულია ქთამის აღებისათვის. აი ამის გამო არ აირჩიეს ჯაფარიძელებმა ვენაცვალე მაგათი. არბოშიკის სკოლა რა შუაში? რატომ არ სიმართლეს, რატომ არ ეთქვით ხალხს? რა ხდება არბოშიკის სკოლაში? რა ხდება არბოშიკში? არბოშიკი და სამრეკლო სკოლა განსხვავდება. ეს ქალბატონები დები არიან, ხო ერთმანეთს? ვიცი, ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ ორივე დამნაშავეები არიან. დაინტერესებული ხარ 16 ატესტატი გაცემულია, ვისია გაცემული. მაგის ნათქვამია რომ მე ღარიბაშვილის ფანი ვარ, ღარიბაშვილი ჩემ მიცავს მეო და იმის გამო რასაც მინდა იმას გავაკეთე ფეხებზე მკიდიაო.
ბირჟაზე არბოჟიკის ბირჟაზე აი სა გაცხადებული ქვეყნის მოწმეები არიან რომელზე საუბრობთ ეს აირჩიეს რატო აირჩიეს სამეურნეო საბჭო მიცით დიახ იმიტომ რომ სამეურნეო საბჭოს თავმჯდომარე არის საქართველოს ბანკის მართლ დედოფლის წყაროში პლუს მისი ცოლი არის ბუღალტერი არბოჟიკის საშუალო სკოლაში და ანგარიშორება ხდება საქართველოს ბანკში ამ სკოლისა დიახ ხედავთ რა ხდება გასაგებია კომერცი ის არის შეკრული არის სწრაფი არის შეკრული ფულის გაკეთებისა ერთხელ მაინც დაინტერესებულ ხართ ბატონო ილია ჩვენ დავინტერესებულ ვართ მაგრამ ამ ყველაფერს მტკიცებულება ჭირდება ესე მტკიცებულება თქვენმა შეაბრუნოთ მე ჟურნალისტი ხარ ჟურნალისტური გამოცდილება ხო შეიძლება ჩაატაროთ კი ბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის. ეს ამ თემას კვირას დავუბრუნდებით 17 საათსა და 30 წუთზე დედოფლის წყაროს საათში. ახლა კი თოქ-შოუ კახეთის საათია პირდაპირ ეთერში და ჩვენი გადაცემის სტუმარია ახმეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, ასე რომ ახმეტელებს შეუძლიათ დარეკონ სტუდიაში ნომერზე 0322388105. სოციალურ დაუცველებზე საუბრობდით და თქვათ აი სხვა პაკეტები თუ არის გათვალისწინებული იგივე უსახლკარო ადამიანებისთვის ან ავარიული ბინების თუ არის შემთხვევები რომ ბინის ქირით უზრუნველყოფთ ან მარტოხელა დედებს ან მარტოხელა ადამიანების რაიმე დახმარება თუ არსებობს თქვენს სოციალურ პაკეტში თქვენ რაც ჩამოთვალეთ ეგ ყველაფერი თითქმის ჩვენ 2015 წლის სოციალურ პაკეტში გათვალისწინებული გვაქვს უბრალოდ ბინის ქირის ერთადერთი რაც არ გქონდა წინა წლებში იყო ბინის ქირა ბინის ქირა ჩვენ სოციალურ პაკეტში არ გქონდა გათვალისწინებული დანარჩენი იგივე რაც შეეხება ოპერაციის და მას დაფინანსებას რაც შეეხება ასევე გვაქვს ჩვენ კიდე მრავალშვილიანებზე ასევე ახალშობილებზეც გარკვეული ბიუჯეტი გარკვეული თანხები გათვალისწინებული რაც შეეხება წეგან თქვი სკოლამდელ აღზრდაშიც ჩვენი მოსვლის შემდეგ საკმაოდ ბევრი რამე გაკეთდა შეიცვალა თითქმის მთლიანად გამოიცვალა ბაღებში ინვენტარი მთლიანად გამოიცვალა თვითონაც ჭურჭელი შევიყვანეთ გაზი ბაღებში რამდენიმე დაახლოებით 12 ბაღი სრული რეაბილიტაცია ჩაუტარით და რაც ყველაზე მთავარია გაუმჯობესდა ბაღებში კვება და ბავშვები მანამდე როგორც იყო ნახევრად შვილები აღარ მიდიან სახლში და დღეს უკვე საჭმელი აქვს ძალიან საკმარისი მეტი ну ბაღები თქვენთანაც უფასო გახდებოდა ალბათ ბაღები უფასო არავითარი შენატანი არ აქვს კონტინგენტი თუ გაზარდა კონტინგენტი გაზარდა დიახ საკმაოდ დაახლოებით კონტინგენტმა მოიმატა ჩვენ ყავდა თავიდან 1200 ბავშვამდე და დღეს არის თვლით 1400-მდე კი ბატონო რა კი ბიუჯეტზე საუბრობთ ამოვწუროთ პრემიების და სახელფასო დანამატების კუთხით რა იყო ამ დრომდე გათვალისწინებული მაგალითად წელი სრულდება და წელს რამდენჯერ აიღეს ახმეტაში თანამდებობის პირებმა სახელფასო დანამატი ან პრემია ახმეტის ბიუჯეტი გამომდინარე იქიდან რომ არ გვაქვს ჩვენ მაგის ფუფუნება რომ ძალიან ბევრი რამდენჯერმე ამ პრემია ავიღოთ ან სახელფასო დანამატი ჩვენ წელს რა თქმა უნდა სახელფასო დანამატი არავის არ აუღია და პრემიაც გაცემული გვაქვს ხელფასის ოდენობის ნახევარი წელს მარტო ერთხელ გვაქვს ხელფასის ოდენობის ნახევარი გაცემული ну იმ ფონზე რომ სხვა რაიონები ორჯერ იღებენ და სრული თანამდებობრივი სარგოს ოდენობით ახმეტაში გაცილებით კარგი ვითარება ყოფილა საყვედური არ გეთქმით ახლა მე არ ვიძახი იმას რომ მე ვთვლი რომ საჯარო მოხელები ვინც ახლა ჩემიდან გამომდინარე და ჩემი თანამშრომლებიდან გამომდინარე ვთვლი რომ ისინი საკმაოდ ბევრს მუშაობენ იმისთვის რომ თუ იქნებოდა მაგის საშუალება რომ წაიღოს კვარტალურადაც პრემიერას არ იქნებოდა უბრალოდ ჩვენ ბიუჯეტში მაგის საშუალება არ გვაჩინა აქედან გამომდინარე ვერ ვიღებთ რაც შეეხება 2005 წლის ბიუჯეტს რა იგეგმება ამ კუთხით 2015 წლის ბიუჯეტში ისევე ჩვეულებრივ წლის განმავლობაში ერთ ხელფასს ოდენობის ერთი პრემია იქნება გათვალისწინებული. დიახ. და მინდა გადავიდე ზოგადად მასშტაბურ პროექტებზე წელს მთლიანად წელი უკვე სრულდება რა მასშტაბური პროექტები განხორციელდა ამ ხნის განმავლობაში ახმეტაში
გეტყვით მაგას თქვენ იცით რომ ადგილობრივი ბიუჯეტი მასშტაბურ პროექტებს ვერ ახორციელებს ჩვენ წლის განმავლობაში აქ იგულისხმება მუნიციპალური ფონდებით და ასე შემდეგ მუნიციპალური ფონდი რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან გვაქვს დაახლოებით წლის განმავლობაში 2013-2014 წელს ჩვენ გქონდა 2,070,000 ზარი არის ნუ დავაყოვნებთ გისმენთ ეთერში ხართ გამარჯობა მე მაინტერესებს რამე ფაბრიკის ან ქარხნის ან გადამამუშავებელი ქარხნის რაღაცაი ხილის ან რაღაცაი მარნეულის გავსი კულას გავსი თუ იგეგმება თქვენთან ან თუ არის მე არა ვარ საქმის გულში დიდი მადლობა კი ბატონო ახმეტაში საწარმოების კუთხით რა ვითარება ამაზე და მე დაუბრუნდეთ წინაშე კი ბატონო საწარმოების კუთხით ერთი მინდა ვთქვა რომ ჩვენ ქვემო ალვანში გავაკეთეთ მატყლის გადამამუშავებელ ქარხანას ვაკეთებთ ასევე ჩეხეთის მხარის დახმარებით თან დაფინანსებით გავაკეთეთ უკვე საწყობი გვაქვს და შემდგომში მას უკვე გავაფართოვებთ კარტოფილის ქარხანა სადაც მოხდება შევიძინეთ უკვე მაცივრები სადაც მოხდება თვითონ თუშეთში მოყვანილი კარტოფილის ჩამოტანა დაფასოება და შემდგომში უკვე ამის რეალიზაცია რომელსაც ჩვენ ამას გადავცემთ უკვე ერთ-ერთ ასოციაციას რომელიც უკვე შემდგომში თვითონ განახორციელებს მის მოვლაპატრონობას. რაც შეეხება მატყლის გადამამუშავებელის ჩემი გამგებლად მოსვლის მოვალეობის შესრულებიდან მოყოლებული ამ ხალხის მოთხოვნა იყო რომ მატყლის გადამამუშავებელი ქარხანა ქონიყოთ თუშებს, რადგან იცით რომ სხვა თლიან ამ მატყლს თითქმის ყრიდნენ, ვერაფერს ვერ უშვებოდნენ. ჩვენ დღეს უკვე დანადგარები უკვე ჩამოვიტანეთ საკრიტი მოწყობილობები, ამაზე იყო კიდეც ამზაფხულს საკრიტი მოწყობილობა დღეს უკვე მიდის დანადგარების ჩამოტანის საკითხის მოგვარება იმაზე რომ უკვე სარეცხი მოწყობილობები თუნდაც ამ შენობა უკვე გვაქვს სარეცხი მოწყობილობები თუნდაც ამ შენობაში დამონტაჟდეს და შემდგომში უკვე გაგრძელდეს მატყლის დამუშავება რაც შეეხება გადამამუშავებელ ქარხნებს ჩვენ რამდენიმე ინვესტორს ველაპარაკეთ კიდეც გვინდა რომ საკონსერვო ქარხანა ავამუშავოთ ახმეტაში, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მუშაობდა აქ და საკმაოდ კარგადაც მუშაობდა, ძალიან ბევრი ხალხი იყო, ადამიანი იყო დასაქმებული. რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა, მაგრამ ჯერ ბოლომდე ვერ მივეც, იმიტომ რომ ინვესტორმა ჩვენ არ მოგვიწუნა ასე ვთქვათ, არ ვერ ნახა, რესურსს ვერ დაინახა იმდენი რომ აქ საკონსერვო ქარხანა გაეკეთა. არ ვიცი მომავალში ამაზე ალბათ ჩვენც უფრო აქტიურად ჩავერთვებით და ალბათ რამის მოვახერხებთ. 03223885-ია ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი და გადაცემის სტუმარია ახმეტის გამგებელი ბექა ბაიდაური, ასე რომ შეგიძლიათ იაქტიუროთ და დარეკოთ ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში. სხვა მასშტაბურ პროექტებზე საუბრობდით მუნიციპალური განვითარების ფონდის რაიმე ხო არ დაგვრჩა რაც წელს განხორციელდა. დაახლოებით წეგან დავიწყე 2,070,000 დაახლოებით 2,077,000 ჰქონდა ჩვენ ამ რეგიონული პროექტებისთვის გამოყოფილი. წელს ყველაზე მთავარი რაც გაკეთდა არის და დასრულდა უკვე კულტურის სახლის სრული რეაბილიტაცია, რომელიც 95 წლის შემდეგ იყო დამწვარი და არ ეღირს აღდგენა და ჩვენ ეს მოვახერხეთ და ამას დაიხარჯა დაახლოებით $1,000,000 ლარი. ეს იყო გარდამავალი ობიექტი 2013 წელს დავიწყეთ და 2014 წელს დავასრულეთ. და საუკეთესო შედეგი მიიღეთ როგორც საუკეთესო შედეგი მიიღეთ, ვფიქრობ კახეთში ანალოგი არ იქნება ჩვენს კულტურის სახლს. გუბერნატორიც ამაყობს თქვენი კულტურის სახლით. დაახლოებით ამ თვის დეკემბრის 15-ისთვის ჩვენ ამ კულტურის სახლს გავხსნით და მოგიწევთ თქვენ თვითონაც ნახავთ. არა, ანუ გახსნა ჯერ არ ქონია. განვახორციელეთ ასევე ისეთი დიდი პროექტები როგორიც არის მოასფალტება ახმეტაში გავაკეთეთ ერთი გზის მოასფალტება ჩვენ ვიძახეთ 2014 წელს გზას უპასუხოთ გისმენთ ეთერში ხართ გაითიშა ჩვენი სტუდიის ნომერია 03223885 გზებს გავაგრძელებთ. ერთი გზის მოასფალტება ახმეტაში თვითონ ქალაქში გავაკეთეთ. ერთი დაახლოებით კილომეტრნახევრიანი მონაკვეთი მოასფალტება პანკის ხეობაში. პანკის ხეობაში შევძელით წელს 2014 წელს ასევე იყო ძალიან წყლის პროექტები რომლებიც ზემო ქვემო ალვანში განვახორციელეთ. ასე რომ საკმაოდ მასშტაბური პროექტები განვახორციელეთ ჩვენ წელს ახმეტაში და თუ ვინმე ამის ნახვა და დანახვის სურვილი აქვს აუცილებლად ყველა დაინახავს. იმიტომ რომ წინა წლებში რამე არ ხდებოდა, წინა წლებში მხოლოდ იყო ფასადური
პროექტების განხორციელება ხდებოდა მეტი არაფერი. დიახ. თუ შეთიახსენეთ ახლა ხანს და ვიცით რომ აქტივობები მიმდინარეობდა ცალკე მუნიციპალიტეტად გამოყოფის კუთხით. პირველ რიგში მინდა გითხოთ როგორია თქვენი მოსაზრება ამ თემაზე? ამ თემაზე მე ჩემი მოსაზრება ასე ვთქვათ ეხლა მე დღეს ამ ჩემი მოსაზრებას მართლა არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ამაზე ლაპარაკი იყო თუ მომავალში სახელმწიფო მოეწყობა ამ პრინციპით რომ თავიდან რაზეც თუშები აპელირებენ თუშები ვიტყვი რომ თუშები აპელირებენ რამდენიმე ადამიანი ვინც ამას იცახის თუ სახელმწიფო ამ პრინციპით მოეწყობა და ხალხის ნებასურვილი ეს იქნება მე რა თქმა უნდა არაფერი საწინააღმდეგო არ მექნება მაგრამ ჯერჯერობით სახელმწიფო მოწყობა ამ ხრივ არ მიდის ჯერჯერობით ვართ ისე როგორც ვართ აქედან გამომდინარე მე ამაზე არც ვერც იმას ვიტყვი რომ ამის წინააღმდეგი ვარ და ვერც იმას ვიტყვი რომ მომხრე ვარ აი ამ ყველაფრის დიახ წყალმომარაგებას მინდა შევეხოთ რა ვითარება ქალაქ ახმეტაში და მის სოფლებში წყალმომარაგება ქალაქ ახმეტაში სოფლებთან შედარებით რა თქმა უნდა არის კარგი როგორც ჩვენც ასევე როგორც კახეთის და ვფიქრობთ რომ საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტებში მთლად დალხენილები არ ვარ წყალმომარაგების კუთხით მაგრამ საკმაოდ ბევრს მუშაობთ ამისთვის რომ ხალხს კარგად მიეწოდებოდეს წყალი დღეს ჩემს მუნიციპალიტეტში შემიძლია ვთქვა რომ ალბათ არც ერთი სოფელი არ არის რომ წყალი არ ქონდეს ყველა სოფელს აქვს წყალი არის რამდენიმე სოფელი გამონაკლისი რომელსაც გრაფიკით მიეწოდება წყალი თვითონ ქალაქ ახმეტას რაც შეეხება ქალაქ ახმეტას კარგად აქვს წყალი ჩვენ წელს უკვე მთლიანად ქალაქ ახმეტაში გეგმება წყლის სისტემების სრული რეაბილიტაცია ამისთვის თქვენ ალბათ თქვენს გექნებათ ინფორმაცია 4 მილიონი ნახევარი ლარი არის გამოყოფილი ამაზე უკვე ტენდერიც არის ჩატარებული და გამარჯვებული კომპანიაც არის უკვე ახალი წლიდან დაიწყება სრული რეაბილიტაცია ახმეტის შიდა ქსელის და ეს უკვე ჩვენ მოგცემს იმის გარანტიას რომ ამ პროექტის დასრულების შემდეგ ახმეტის მოსახლეობას, ქალაქ ახმეტის მოსახლეობას 24 საათიანი წყალმომარაგება იქნება. და ამ წუთასაც ანუ ქალაქში წყლის პრობლემა ამ წუთასაც გრაფიკიც არ არის. არა, ყოველდღიურად ყველა მიეწოდება წყალი. რაც შეეხება ხარისხს ან პრობლემებს ამ კუთხით თუ არის პრეტენზიები? პრეტენზიები ქალაქზე ამაზე არ ყოფილა. პრობლემები, რა თქმა უნდა, როდესაც სისტემა არის დაზიანებული ხდება ხოლმე დაზიანება და მომენტ შეიძლება წყალიც ვერ მიეწოდოს უბრალოდ ეს პრობლემები ყოველთვის არის იმ პროცესში რომ თუ რამე პრობლემა იქნება ყოველთვის აღმოფხვრით აქედან გამომდინარე გარკვეულწილად პატარ-პატარა პრობლემები არის მაგრამ დაუძლეველი არაფერი არ არის რაც შეეხება წყლის ხარისხს ჩვენ ლაბორატორიულად ყოველთვის ვამოწმებინებთ ისე სისტემაში ჩვენ წყალს არ უშვებთ რამდენიმე სოფელში მქონდა ამის პრობლემა წყლის ხარისხთან დაკავშირებით და ესეც მოგვარებული არის კი ბატონო ასევე საინტერესოა სოფლის პროგრამის ფარგლებში რა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა ახმეტის სოფლებში სოფლის პროგრამის ფარგლებში საკმაოდ ძალიან ბევრი მაყურებელს შევახსენებ ჩვენს ნომერს 0322388105-ია ჩვენი ტელეფონი და ჩვენს კითხვებს ბექა ბაიდაური ახმეტის გამგებელი პასუხობს ასე რომ თქვენ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ გისმენთ ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ ვფიქრობ რომ სოფლის პროგრამის ფარგლებში შესრულებული სამუშაოები ძალიან კარგად მუშაობს გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ თვითონ ხალხს ვეკითხებით ამა თუ იმ სოფელში კონკრეტულად ტურისტი გაკეთება უნდათ და ასევე ერთი ყველაზე კარგი სიახლე რაც არის უკვე 2014 წელს რაც იყო შესრულებულ პროექტს უკვე ბოლოს როდესაც ესა თუ ის პროექტი განხორციელდება როგორც თვითონ არჩევას რო რა პროექტიდან განხორციელდეს თუ თავიდან ჭირდება ხალხის კრება, სოფლის კრება და სოფლის კრებაზე უნდა გადაწყვეტონ რა პროექტიდან განხორციელდეს, ასევე შესრულებულ პროექტსაც ჭირდება ისე რომ დასრულდება უკვე სოფლის კრება, რომ ეს ხალხი არის კმაყოფილი იმ შესრულებული პროექტით. ასე რომ ეს ფიქრობ მე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც გაკეთდა, იმიტომ რომ წინა წლებში რომ კეთდებოდა შეიძლება სოფლის პროგრამით რაღაც გაკეთებულიყო, ფაქტობრივად უხარისხოდ შესრულდებოდა და ამაზე უკვე შესრულებულზე უკვე სოფელს აღარავინ აღარ ეკითხებოდა თუ როგორ იყო შესრულებული. დღეს უკვე ფაქტობრივად ეგ პრობლემა აღარ არის. თუ ის არ არის პროექტი ნორმალურად არ არის გაკეთებული, თვითონ სოფლის მოსახლეობა ამაზე ხელს არ მოაწერს და ეს უკვე შემდგომში უკვე წარმოშობს საკმაოდ დიდ პრობლემას თვითონ ამ პროექტის განხორციელებლის მიმართ. აი თქვათ კონკრეტულად რო თქვათ რა პრიორიტეტებს ირჩევდნენ ახმეტის სოფლებში და წელს აი რა საქმეები გაკეთდა? სოფლის პროგრამებით ძირითადად ახმეტის სოფლებში არჩეული არის გზების მოხრეშვა არის წყლების რეაბილიტაცია
არის სანიაღური არხების გაწმენდა. ესენია ყველაზე ასე ვთქვათ მასშტაბური პროექტები, რომელსაც ითხოვს სოფელი ძირითადად სოფლის პროგრამების თანხებით. და იყო ასევე რამდენიმე ბაღის რეაბილიტაციაც. თუ არის რაიმე ისეთი მასშტაბური პრობლემა აი ამ რომელიმე თქვენს სოფელში, რომელიც სოლიდურ თანხებს საჭიროებს და მოსახლეობის მოთხოვნა რომ ის გაკეთდეს, მაგრამ ფინანსების გამო ეს პრობლემა ვერ გვარდება. ახლა სოფლის პროგრამების თანხებით რა თქმა უნდა ვერ მოგვარდება ისეთი არის რა თქმა უნდა არის სოფლებში ისეთი პრობლემები, მაგრამ ისეთი რაც არის ასეთი პრობლემა ჩვენ ამას მსხვილ პროექტებში წერთ და შემდგომში უკვე სახელმწიფო გვიფინანსებს. მაგალითად წელს ჩვენ უკვე ბანკის ხეობაში არის პრობლემა ნაპირსამაგრი კუთხით და ჩვენ უკვე წელს პროექტი გაკეთებული გვაქვს და ამ ხრივ აღარ გვიქნება მომავალში უკვე პრობლემა. არის ასევე თლად რა თქმა უნდა არ არის აღმოფხვრილი წყლის პრობლემები და წარდგენილი გვაქვს ზემოალნის სათავე ნაგებობის უკვე სრული ახალი სათავე ნაგებობა უნდა გავაკეთოთ წყლის პროექტი, რომელიც უკვე მთლიან დალნების წყალმომარაგებას უზრუნველყოფს. ასეთი მსხვილი პროექტები არის და ძირითადად აი არის კიდე გზები შემდგომში უკვე გზების მოასფალტება, რომელიც წელს განვახორციელებთ. რო ვთქვათ თუ რაიმე პრობლემა არსებობს მოსახლეობაში და ხალხის მოთხოვნა არის, ამას ჩვენ უკვე წარვადგენთ რეგიონულ განვითარების სამინისტროს, შემდგომ ეს პროექტი გვიფინანსდება. დიახ. აქვე მინდა გითხოთ სოფელ კასრის წყლის პრობლემაზე უნდა დანიშნულიყო, როგორც ვიცი, ავტომობილი, მათ გადაადგილების პრობლემა აქვს. ეს რა ეტაპზეა ეს? არაფერი, ტენდერი ჩავატარეთ მაგაზე და უკვე დაინიშნა. ტენდერი ჩავატარეთ, არის გამარჯვებული, რომელიც გულისხმობს ეს გულისხმობს იმას, რომ მიიღო მონაწილეობა გონი ეს ადამიანი ცხოვრობს დედოფლის წყაროში და ეს ადამიანი მარშრუტკით კვირაში ორჯერ მოემსახურება კასრის წყლის მოსახლეობას. წაიყვანს და წამოიყვანს კასრის წყარში. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ამ ადამიანს თვის განმავლობაში დაახლოებით 600 ლარამდე უხდით მაგისთვის, რომ ეს ხალხი გადაადგილოს. კასრის წყლის პრობლემა ასევე გზის პრობლემა აქვს, კასრის წყალზე ეს ვადაში არის განსაზღვრული რამდენით გაგრძელდება? ეს ტენდერი ტარდება საერთოდ ერთწლიანი მომავალ წელს. მე მომავალ წელს ბოლოს ისევ ჩვეულებრივ ჩატარდება ახალი ტენდერი და გამარჯვებული ისევ იგივეს განახორციელებს, რაც გააკეთებს ამ შემთხვევაში ეს გამარჯვებული. თქვენი აზრით ეს მუშაობს ეს პროექტი? რა თქმა უნდა, მე რომ როდესაც რამდენჯერაც მოსახლეობაში ვხვდი, ყოველთვის მოსახლეობის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო ის, რომ ტრანსპორტით მომსახურება გქონიყოთ. გზასთან ერთად რა. დაიწყო თუ არა ეს თუ იცი? დაიწყო კი. თუმცა მე გადაცემაში მოსვლამდე ვესაუბრე ახმეტის კასრის წყლის მაცხოვრებლებს და ისინი ამბობენ, რომ ტენდერში ნამდვილად გაიმარჯვა, თუმცა ამ დრომდე ჯერ არ ამოქმედებულა ფიზიკურად და მძღოლი იმიზეზებს ხვალიდან დაიწყება ზეგიდან და ეს ხვალ და ზეგ აღარ დადგა. კარგი ინფორმაცია რომ მომაწოდეთ, მაგაში გავაკეთე. იმიტომ რომ ხელშეკრულება გაფორმებული გვაქვს ჩვენ. დროზე აღმოიფხრება, წუთ ნახევარი გვჩება და ბოლოს სასიამოვნო ინფორმაციით მინდა დავასრულოთ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრომ კონკურსი სუფთა რეგიონის ფარგლებში გამარჯვებული რეგიონი, მუნიციპალიტეტი და სოფელი გამოავლინა და ამ კუთხით ახმეტის მუნიციპალიტეტს სუფთა მუნიციპალიტეტის წოდება მიენიჭა. გამარჯვებულებს სიმბოლური საჩუქრები გარემოს დაცვის მინისტრმა ელგუჯა ხოკრიშვილმა და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელმა ევა სმედბერგმა გადასცეს. გილოცავთ პირველ რიგში და მადლობა ზუსტად მასე იყო. ხმობს, აი რითი არის გამორჩეული? გეტყვით ახლა ეს სამსახური მუშაობს კარგად თუ ახმეტელები იქცევიან კარგად? გეტყვით ორივე ერთად ალბათ, სხვანაირად არ იქნებოდა. თვითონ ეს პროექტი დაიწყო მარტში დავასუფთავთ საქართველოს ფარგლებში, რაც გულისხმობდა იმას, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ეს ხალხი აკვირდებოდა, რომელი მუნიციპალიტეტში როგორ მიდიოდა იგივე სამუშაოები დასუფთავების კუთხით. ჩვენი გამარჯვების ერთ-ერთი მაჩვენებელი იყო ის, რომ როგორც აღმოჩნდა ყველაზე მეტი ყველა სოფელში გვაქვს სანაგვეურნები, თითქმის მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა სოფელში. და ასევე როგორც წეგან თქვით, მოსახლეობაც უკვე ამაში ხელს გვიწყობს. ასევე იყო ის, რომ მათ ჰქონდათ შენიშვნები კონკრეტულ თქვათ ნაგავსაყრელებზე, რომ აი აქ და აქ არის ნაგავსაყრელი, შემდგომში უკვე ეს პრობლემები აღმოიფხვრა. აი ამ ყველა ამ კრიტერიუმიდან გამომდინარე, ბოლოს მოხდა ისე, რომ ახმეტის მუნიციპალიტეტი ყველა სუფთა
მუნიციპალიტეტად დაასახელეს საქართველოში. დიდი მადლობა. იმედია რომ სხვა მუნიციპალიტეტებიც მოგბაძავენ კახეთის და გააქტიურდებიან ნარჩენების მართვის კუთხით, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კახეთს გაუდაბნოების პრობლემაც ემუქრება და ნაგავი ხელშემწყობია ამ პროცესების. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ. ასეთი გახდათ ток-შოუ კახეთის საათი. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით კვირას 17 საათს და 30 წუთზე ток-შოუ დედოფლის წყაროს საათში. კახეთის საათი კი კვლავაც სამშაბათს 13 საათსა და 30 წუთზე დაგიბრუნდებათ. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და ენდობით ობიექტივს. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის.